ისე გამოვიდოდა ავტომატ ჩვენ ვიქნებ რომ გამოერთიალებინა ორგანი რო თავშოთ შესაძლებლობა თუ არსებობს გამოიქნება თუ რამდენიმე ერთი გაერთიანება და მიიღებს 2400 და ახლა 853 საშტატო ერთეული გაიზარდა და ნობულის და სახელფასო ფონდის ასევე მერიასაც მაგრამ ორივე ერთად უფრო მეტი აი არის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აკვეკნებს კვლევას იმის შესახებ თუ როგორ შეიძლება ზანდენად შეიცვალა არასამეწარმე იურიდიული პირების ეს არის მუნიციპალიტეტების მიერ და არსებული არასამეწარმე იურიდიული პირების რაოდენობა აიპებში მომუშავეთ რაოდენობა საცემი ხელფასის რაოდენობა 2014 წლის არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგ ეს სტატისტიკა ეს არის სტატისტიკური მონაცემები რა თქმა უნდა საინტერესო იმ კუთხით თუ გავიგოთ ჩვენ რამდენად აწევს ხარჯად მუნიციპალიტეტებს მათ მიერ დაარსებული აიპები იმიტომ რომ ვიცით ყველამ რომ ყველა თითქმის ყველა მუნიციპალიტეტი ძალიან მწირი საბუჯეტო რესურსები გააჩნია ჩვენ გამოვითხოვეთ ინფორმაცია სამეგრელო ზემოსვანეთის ყველა მუნიციპალიტეტიდან ზუგდიდან მიმართებაში უნდა აღინიშნოს ის რომ ჩვენ დღეს გვაქვს ორი თვითმმართველი ერთეული ზუგდიდში და 2014 წლის არჩევნებამდე ჰქონდა ერთი მუნიციპალიტეტი რომელიც უკვე ლიკვიდირებული ამიტომაც გამოვითხოვეთ ლიკვიდირებული მუნიციპალიტეტის მონაცემები ცალკე და უკვე ახლა შექმნილი ქალაქ ზუგდიდისა და თვითმმართველი თემი ზუგდიდის მუნიციპალიტეტების მონაცემები ცალკე მონაცემები კვლევაში მოყვანილია არჩევნებამდე 2014 წლის მდგომარეობით და არჩევნების შემდგომ უკვე 2014 წლის მაისის მდგომარეობით და არჩევნების შემდგომ მონაცემები მოყოლია 2015 წლის ივლისის მდგომარეობით. კვლევის შედეგები მიჩვენებს, რომ არჩევნების შემდგომ აიპებში დასაქმებულთა რაოდენობა გაიზარდა 853 საშტატო ერთეულით, ხოლო ყოველთვიურად გასაწევი სახელფასო ფონდი გაიზარდა დაახლოებით 460 000 ლარით, რაც ერთ წელიწადზე 5.5 მილიონი ლარია საშუალოდ. 2014 წლის ივლისის მდგომარეობით ჩვენ თუკი გვქონდა სულ 105 IP რეგიონის მასშტაბით, დღეს უკვე ჩვენ გვაქვს 113 IP და თუკი მანამდე IP-ებში მუშაობდა დაახლოებით 5550 ადამიანი, დღეს მუშაობს დაახლოებით 6400 ადამიანი. ერთსო ფაქტია ის, რომ დავუშვათ მესტიის მუნიციპალიტეტში 2015 წელს დაქუცდა IP კულტურული მემკვიდრეობის ცენტრი, მაშინ როცა უკვე არსებობდა კულტურის სფეროში მომუშავე IP მესტიის მუნიციპალიტეტის კულტურის სამსახური, ასევე გამგეობა სალკე აქვს სამსახური, განათლების კულტურის სპორტისა და ახალგაზრდათა სამსახური. რადგანაც ჩვენ სამი ესეთი უცხება გვყავდა ყავს მესტიაში კულტურის სფეროში მომუშავე, ჩვენ გამოვითხოვეთ ბუნებრივია ორივე ამ აიპის დებულება და როგორც დადგინდა, ორივე აიპის ძირითადი საქმიანობის სფერო არის მატერიალური და არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე მუშაობა, მათი ნიმუშების მოძიება, გამოვლენა, დაცვა, ხელშეწყობა და ასე შემდეგ. ვფიქრობთ, რომ ეს ფუნქცია სავსებით შესაძლებელია შეითავსოს ერთმა IP, მას საერთოდ შეიძლება შეითავსოს მესტიის განათლების კულტურის სამსახურმა, იმიტომ რომ მათი ფუნქციაც დაახლოებით იგივე არის, რაც ამ ორი IP-ს, ანუ შეითავსოს. ასევე ქალაქ ფოთში საინტერესოა, რომ არჩევნების შემდგომ დაქუცდა 4 ახალი IP. ეს არის ქალაქ ფოთის ტურიზმის განვითარების ცენტრი 21 თანამშრომლით ვიქტორ კარტაშიუკის სახელობის კანოე კლუბით, 11 თანამშრომლით ქალაქ ფოთის სასაფლაოების ცენტრი 14 თანამშრომლით და ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის სოციალური კვლევების ცენტრის 24 თანამშრომლით. ის რომ სასაფლაოების მართვის ცენტრი დაარსდა ეს არსებით ნორმალურია, იმიტომ რომ სასაფლაოების ზრუნვა რა თქმა უნდა მუნიციპალიტეტის კომპეტენცია წარმოადგენს და კარგი არ არის გაკეთდა, მაგრამ ბავშვად კითხები გაჩნდა სოციალური კვლევების ცენტრის მიმართებაში, თუ დასაკეთებს ეს ორგანიზაცია 64 თანამშრომელი ხალხს საკმაოდ დიდი რაოდენობა. როგორც ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია მათი დებულებიდან, ამ IP-ის ძირითადი ფუნქციაა სოციალური დაავადებული მოქალაქეთა ისახება, სხვადასხვა ინფორმაციის მოძიება, დემოგრაფიული პროცესების ინფორმაციული ბანკის შექმნა, უმუშევრობის მაჩვენებლის გაზომვა და ასე შემდეგ, როდესაც მსგავსი ტიპის ფუნქციებს ითავსებს სოციალური მომსახურების სააგენტო, სტატისტიკის ეროვნული სამსახური და კიდე სხვა უწყებები და ვფიქრობთ, რა კითხვის ნიშანი გვიჩნდება, თუ რატომ დადგა მუნიციპალიტეტში ისეთი IP-ის დაფუნქციების საჭიროება, თან 64 თანამშრომლით, რომლის ფუნქციებსაც სხვადასხვა სახელმწიფო უწყებს